როდესაც სპორტიცვლის სამყაროს კამპანიის ფარგლებში ბოლნისის მუნიციპალიტეტში სტარტია იყო სასკოლო სპორტულმა ლიგამ მინი ფეხბურთში, სადაც 24 გუნდი ერთი თვის მანძილზე პირველობისთვის ერთმანეთს დაუპირისპირდება. ტურნირი 15 მაისს ფირუზ რეხვიაშვილის სახელობის მინი სტადიონზე დაიწყო და მიზანი მასობრივი სპორტის განვითარების ხელშეწყობა და სკოლებში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია. აღნიშნულ სასკოლო ღონისძიებას სპორტის მართვის მეთოდოლოგიისა და ტექნოლოგიების ასოციაცია ქვემო ქართლის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციისა და ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერის მხარდაჭერით ახორციელებს. სასკოლო სპორტულ ლიგაში ბოლნისიდან 4 გუნდი ჩაერთვება. დღეს იღებს სტარტს სასკოლო ლიგა ქვემო ქართლში, სადაც ბოლნისის სამი სკოლა იღებს მონაწილეობას და ერთი კაზრეთის მთლიანობაში 24 ქვემო ქართლის სკოლა მიიღებს ამ ტურნირში მონაწილეობას. ტურნირის მიზანი არის ჯანსაღი ცხოვრების წესი. მივესალმები ასეთ ღონისძიებებს, რომელშიც ბავშვები ასე არიან ჩართულები და ჯანსაღი ცხოვრების წესს მისდევენ. ჩემი კლასიდან ძალიან ბევრი ბავშვი იღებს მონაწილეობას დღეს ამ შეჯიბრზე. მივესალმები, რომ ჩვენ რაიონში ეს არ არის ნაკლებად, არის ხშირად ასეთი ღონისძიებები და მინდა რომ კიდევ ბევრი იყოს.